გადატვირთული საიტი და კომპიუტერთან ბილეთების ყიდვას ჩასაფრებული 10000-ობით გულშემატკივარი. Სწორედ ასეთი ვითარება იყო ბილეთები ჯის საიტზე, სადაც თბილისში გასამართი სუპერთასის ბილეთების გაყიდვა უნდა მომხდარიყო. Barcelona-ს Sevilla-ს მატჩზე დასწრების მსურველებმა სტადიონზე მოსახვედრად თადარიგი დროულად დაიჭირეს, მაგრამ ამაოდ. Ხალხი ელოდება უკვე თვეები ამ დღეს დილიდან ჩემე ეცხვათა მათ შორის უცხედვარც და გვინდოდა რომ გვეყიდა ეს ბილეთები და რაღაც ისე გამოდის რომ ვიყიდით თუ არ ვიყიდით უკვე ცოტა გაურკვეველი. Მათ უნდა ცოდნოთ ეს პრობლემები რომ იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ადამიანმა იცის რომ ამდენი მომხმარებელი ეყოლებოდა საიტს და ეს ელემენტარულად უნდა გაითვალოთ წინასწარ. Ანუ არ უნდა დაბლოკილიყო, ვალდებულები იყვნენ რომ ეს უბრალოდ აღმოეფხვრათ. Საიტის ხელმძღვანელის გიორგი ჩხიკვიშვილის თქმით, მომხმარებელთა უპრეცედენტო აქტიურობამ ბილეთები ჯის გვერდის პარალიზება გამოიწვია და ბილეთების შეძენაც სწორედ ამიტომ გახდა შეუძლებელი. ჩვენ ვადაუდებდით, რომ გაიზრდებოდა 10-ჯერ, 20-ჯერ. დაკვირთოს, სიამბილეში მოხდა დაახლოებით 1000-ჯერ გაზრდა. დაახლოებით 1000-1000 კაცამდე ერთდროულად ცდილობდა შემოსვლას და ჩვენი სისტემა ვერ გაუძლო. ჩვენ ამოგვაჩია თვითონ UEFA-მ, UEFA-ს წარმომადგენელი იყო, UEFA-ს წარმომადგენელთა ჰქონდა ურთიერთობა, თვითონ მოიძიეს, ვინ იყო ონლაინ ბილეთების განყიდველი კომპანია, მოხდა ჩვენი ასე ვთქვათ ურთიერთობა და თვითონ შეგვაჩიეს. გულშემატკივართა მცირე ნაწილმა, რომელიც აბსოლუტური უმრავლესობის მსგავსად ბილეთების შეძენას უშედეგოდ ცდილობდა, პროტესტი ფეხბურთის ფედერაციასთან მისვლით გამოხატა. Ჩვენ ისედაც გააზრებული ჰქონდა რომ 30000-ზე მეტი მსურველი იყო და ყველას ბილეთი ვერ შეხვდებოდა, მაგრამ რას თავარია, უნდა ყოფილიყო თან სამართლებრივი პრინციპი დაცული. Პირველ რიგში ეს ევალებოდა, რა თქმა უნდა, უკვე 1000-ჯერ ნახსენებ ბილეთები ჯის, რომელმაც რაღაც გაურკვეველი მოლოდინები დაამყარა, რომ იქ წუთში წამში 2000-ზე მეტი ადამიანი არ შევიდოდა და თავიდანვე იყო შეცდომა, მაგრამ მეორე რიგში ჩვენი აზრით პასუხისგებლობა უნდა აიღოს ფეხბურთის ფედერაციამაც, რომელიც კი ამბობს, რომ ჩვენ არაფერ შუაში არ ვართ, მაგრამ მაშინ გაუგებარია, რატომ საუბრობენ, რომ თვითონ შეიმუშავებენ კრიზისულ გეგმას, თუ ეს არ გამოსწორდა ეს ხარვე. საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია სრულ პასუხისმგებლობას ინტერნეტ მაღაზიას აკისრებს. ფედერაციის მესვეურების თქმით, UEFA-სა და ბილეთები ჯის შორის პირდაპირი კონტრაქტი გაფორმდა, რის საფუძველზეც მატჩზე მოსახვედრი ბილეთების ონლაინ გაყიდვა აღნიშნულ კომპანიას შეუფერხებლად უნდა ეწარმოებინა. Ძალიან ბევრი ისურს ხეს ფეხბურთის ფედერაციისკენ, თუმცა ფეხბურთის ფედერაცია ამ შემთხვევაში აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არის. ეს კონტრაქტი არის გაფორმებული UEFA-სა და ბილეთების ჯის შორის და შესაბამისად ბილეთების ჯი პირველ ყოვლისა პასუხისგებელია UEFA-სთან და შემდეგ უკვე იმ გულშემატკივართან, რომელსაც სურვილი აქვს, რომ მათზე დასწრები ბილეთი შეიძინოს. UEFA-ს და ბილეთების გამყიდველი კომპანიის კონტრაქტის თანახმად ონლაინ გაყიდვა 22 ივნისს უნდა დაწყებულიყო. Იყო თუ არა ამ პრობლემის თავიდანაცილება შესაძლებელი და შეიძლებოდა თუ არა თავის დაზღვევის მიზნით ბილეთების გაყიდვამდე შესაბამისი ზომების მიღება. ზუსტად ესაა მთავარი კითხვა, რომელიც საზოგადოების დიდ ნაწილს გაუჩნდა. Ალბათ იქნებოდა უპრიანი, თუ ქართული მხარე ამ საკითხის ორგანიზებისას დააყენებდა საკითხს, რომ ბილეთები ორი სახით ყოფილიყო გაყიდვაში, როგორც სალაროებში, ასევე ონლაინ საშუალებით. სასახათ მინდა აღნიშნო, რომ ყველაზე ნაკლებად ამ შემთხვევაში ბრალეულობა არის ფეხბურთის ფედერაციის, იქიდან გამომდინარე, რომ ორი ორგანიზაცია პირდაპირ ყველანაირი შუამავლის გარეშე ამყარებს ერთმანეთთან ურთიერთობას. ერთი მხრივ ეს არის ბილეთები ჯი და მეორე მხრივ ეს არის UEFA, რომელიც აძლევს შემდეგ ბილეთები ჯის იმ უფლებას, რომ მან აწარმოოს მონიტორინგი ამ ბილეთების გაყიდვასთან დაკავშირებით. ხოლო ის მიზეზები, რომელიც მოყავთ ბილეთები ჯის ხელმძღვანელებს, რომ სერვერი გადაიტვირთა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ერთი ჩვეულებრივი რიგითი მაყურებლისთვის, როგორც ამ შემთხვევაში მე გახლავართ, არის სრულიად მიუღებელი. Პრობლემა, რომელმაც სტადიონზე მოხვედრის მსურველთა გეგმები ეჭვქვეშ დააყენა, მოგვარებადია, მაგრამ ფეხბურთის რამდენი ქართველი ქომაგი მოახერხებს სუპერთასის მონაწილეების სტადიონზე ნახვას და ამ უმნიშვნელოვანეს ღონისძიებაზე დასწრებას ამას 11 აგვისტოს დინამო არენაზე ვიხილავთ.